კი უნდა გადავინაცვლოთ ბათუმში, სადაც ასევე მთელი ამ დღეების განმავლობაში თვეზე მეტი არის უწყვეტი პროტესტი, იქ სტუდენტები გამოდიან და ასევე ყველა თაობის წარმომადგენელი გამოდის. თია ვარშავომიძე, ჩვენი კორესპონდენტი, უნდა ჩავხვდეთ პირდაპირ ეთერში. თია, საღამო მშვიდობის და რომ გითხრა რა ხდება ბათუმში. დია ხენინა, საღამო მშვიდობის. 1 საათზე მეტი ამ სროლობა მიმდინარეობს ბათუმის ქუჩებში, ზღვისპირა ქალაქის თითქმის ყველა ცენტრალური ქუჩა მოიარეს ახალგაზრდებმა. საპროტესტო აქცია 7 საათზე დაიწყო. ახალგაზრდები ბათუმის შემაღლებულის სახელმწიფო უნივერსიტეტთან შეიკრიბნენ. ტრადიციულად იქ იყო სიტყვის გამოსვლები. ახალგაზრდები ძალიან საინტერესო და არგუმენტულად საუბრობენ, თუ რატომ არა რუსული კანონი. მათი მთავარი მოთხოვნა ბუნებრივია, არის არა რუსული მთავრობა, არა რუსული რეჟიმი. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტთან იყვნენ როგორც სტუდენტები, ბათუმში მოქმედი უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები, ასევე საჯარო და კერძო სკოლების მოსწავლეები და საპროტესტო აქციას რამდენიმე დღეა უერთდებიან ბათუმში ლექტორ მასწავლებლები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით ახალგაზრდებს. იაკობ, რო გითხრათ, რომელ უნივერსიტეტს წარმოადგენთ და თქვენი მთავარი სათქმე? ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია. შეიძლება ყველა სტუდენტი ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიიდან არ არის, მაგრამ ყველა მეზღვაური მოქმედი თუ მომავალი აცნობიერებს ამ კანონის იმ მანკიერებებს, რაც ყველას მომავალში აგენტებად გამოგვაცხადებს, და ყველა მეზღვაურს, მოქმედი იქნება თუ მომავალი, არავის სურს სამშობლოდან წასული სამშობლოში კი არა, რუსეთში და ზოგადად უცხოეთში დაბრუნდეს. არც ერთი მეზღვაური ამას არ დაუშვებს და სანამ შედეგზე არ გავად, აქ ვიდგები, აქ ვიბრძოლებ და თუ საჭიროა, აქვე დავიხოცები. არა რუსულ რეჟიმს, არა რუსულ მთავრობას ესმის თუ არა ხელისუფლებას თქვენი და რა საპირეა? გუარესმით გავაგონებთ, იმიტომ რომ ჩვენი გამოსვლები უკვე აღარ არის მხოლოდ კანონის წინააღმდეგ მიმართული. თავიდან დაგვპირდნენ, რომ ეს ამ კანონს უკან აღარ გამოიტანდნენ, არ დაინიცირებდნენ. შემდეგ გვეუბნებოდნენ, რომ ფიზიკურ პირებს არ შეეხებოდათ, მაგრამ დღეს ეს კანონი ეხება ყველას, მათ შორის ქართული ოცნების მხარდამჭერებს. თუ მათ არ ესმის ჩვენი ხმა, ჩვენ მივიხმართ იმ მდგომარეობამდე, რომ გავაგონებთ ბიძინა ივანიშვილს, მინდა რომ საქართველო წაიყვანოს რუსეთში, მაგრამ ერთადერთი ვინც რუსეთში წავა, ეს იქნება ბიძინა ივანიშვილი ოქტომბრის არჩევნების შემდეგ. ქართველები, ახალგაზრდები, დედები, მშობლები, ყველა სტატუსის, ნებისმიერი განსხვავებული ადამიანი, განსხვავებული შეხედულებების თუ თვისებების მქონე ადამიანი გავართ აქ იმისთვის, რომ ამ ბრძოლაში გაიმარჯვოს ქართველმა ხალხმა. რომ რამდენად აქტიურია ბათუმი და რამდენ ხანს გაგრძელდება თქვენი საპროტესტო აქციები, როგორ ფიქრობთ, რა შედეგის მომტანი? ჩვენ ვიბრძოლებთ მანამ, სანამ სასურველ შედეგს აღვიმართოთ. ეს შედეგი იქნება ის, რომ საქართველო დაუბრუნდება ევროპისკენ მიმავალ გზას. გამოფიზლების დროა, დრო ყველამ გაახილოს თვალები, მოისმინოს სიმართლე და დადგეს ისტორიის წორ მხარეს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენი ქვეყნის. აი ესეთი განწყობა ბათუმის ქუჩებში, ახალგაზრდები განაგრძობენ მსვლელობას. მინდა გითხრათ, რომ ამ მსვლელობის პარალელურად ახალგაზრდებს ესალმებიან აივნებიდან, ქუჩებიდან რიგითი ბათუმელები, ასევე ჩერდებიან მძღოლები და შესაბამისი საყურებით ესალმებიან ახალგაზრდებს.